Ебать ты монстр. Убил еще одного. Тут еще двое. И один сверху там. Хорошо, спасибо. А буст есть у кого-нибудь? Искай себе вау. Сюда едут? По-моему, да. Тут хуеби. Сейчас остановят. Верти да Вогда. Одного убил. Давай где? То, ама кане. Кули гами хет, кету гаки са, мо само тебе ли? Сон из гаре, там гони дроп. Качат. Чак лапа зона. Само ты, мови та, шо это? Вици. Сам икс из лиз дави трия. Типи. Сад. Садари. Ох, че ми то... Да, где? Да, где? Где? Зарбиано, какой.
ჩვენი სწრი. არა, არა, მე მე მოვკალი ტიპ. უჰ. მოვკალი. აგინდა კარგად გამომდის კარი თამაში. სამი ტიპი დავარდა უკვე. ვა, პიაკა. სად? მოკნედან. დავარდა. მოვკალე. საიდან ისვრის? სახლიდან. არებინო, არებინო. где нас фок? გადმოხტა ვიღაცა. ჩემო. დაცხრილე? გრანტა გადავდივი. ვა, ვერ მოვკალ. შემოვიდა, სახშია, სახშია. გამალულია. ხო. მარცხენა აქშენ ხარ. მოვკალი, მოვკალი, მოვკალი. ჩიგარსო. შეცდომა დაუშვა ჩემკენ წამოვიდა ეს ბოთ. ხო, დავინახე. დასალევები. Садария, ну стыпи. Смотри, пойдёшь. Типи ахлос, цаан ахлос, чвен там. А як? Мне вернуть хотелось. Ори типи. Вцхэпт. Да я сама вермо веди. Тавцхэ, тавагде. Таубриде. Верти тавагде. Всё, дайбридно, но ორივე дайбридо, всё. А, შენ მეორეს დააგდე? ხო. საღო. დავაგდე. ერთი ტიპი დავაგდე და მეორე კიდე. გაიცა მეორე ტიპი მაგას. გავარტყი. ჩავდივარ კრევით. ბრაშო. ჯიგარსონ. ჩო მეც აქ ვარ. ჩვენ გამოვიდნენ? ხო. მორბი ვაშენსკენ. მორბი არ მორბი ვარ. სად არის ანა ბა? მოდიან ახლა. დავაგდე. ჰა ჰა ჰა. ეს უკან არის? გავარტყი აх შენი თავში გამარტყდი. გავარტყი მეც. მან მაგარი დამაკლო. ზედა ტიპს ორივე ტიპი დაუბრიდა. ჩიგარსონ. ორივეტო? ხო, გრანატით. ჩიგარსონ.